შვილებს როგორ შევაყვაროთ ტაძარი და კვირას წირვაზე და მსახურებებზე სიარული. პირადი მაგალითი, მე სხვა წამალი არ ვიცი. მხოლოდ პირადი მაგალითით. პირადი მაგალითი ის კი არა, რომ ტაძარში მოდიხარ. ეგ არ არის პირადი მაგალითი. ტაძარში მოდიხარ და შენი სიტყვა და საქმე უნისონშია. ანუ შენ ქრისტიანი არ ხარ მარტო სიტყვით, არ ხარ მარტო ტაძარში მოსვლით, არამედ ქრისტიანი ხარ იმ თვისებებით, რაც ეგან ჩამოგითვალე, სიყვარული, სიმშვიდე, მოთმინება, დიცულოვნება, გესმით? აი ყველაფერი ამით, რაც ჩამოთვალე, სიმდაბლე. აი ეს, შენ რო ეზიარები, ქრისტე შედის გულში, შენ თუ მას შესაძლებლობას მისცე, მის შენ დაგიმსგავსებს, დაგიმსგავსებს. და როცაში ადამიანი ქრისტეს გავს, ის ხდება ნათელი ამას ოფლისა. ეს არის ყველა ძლიერი საშუალება. როგორც კი ბავშ ძალას დაატან, ყველაფერი გაფუჩდება. ბავშ პირადი მაგალითი უნდა მისცე და რა თქმა უნდა მეგობრულად შეახსენო. მეგობრულად, ანუ ბავშვთან უნდა იმეგობრო. კიდევ ერთი ნიუანსი, ჩვენ ხშირად ბავშვთან ურთიერთობაში ერთი რამე გვეშლება, რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ბავშვი არის ჩემი შვილია, პატარა. შენი შვილიც არის, პატარას არის და ბავშვიც არის. მაგრამ არა პირველ რიგში. პირველ რიგში ის არის ღვთისქმნილება, ადამიანი, რომელსაც აქვს თავისუფლება, რომელზე შეხების უფლება შენ არ აქვს. შენ არ შეგიძლია ის დადრგუნო, მის თავისუფლებას შეურაცხო, არ შეგიძლია. შენ ისეთი აღზრდის ხელოვნება რა შემდგომარეობს, რომ არ დადგუნო ბავშვის თავისუფლება, მაგრამ წარმართო ისე ღვთისაკენ, რომ ის თავისუფლება არ დაიდგუნოს. ამაში შედება მასთან მეგობრული ურთიერთობა და პირადი მაგალითი.